18 აგვისტო, შუადღის 2 საათი. Სამთავრობო თვითმფრინავით თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გასაფრენად ემზადება. CRJ-200-ის ბორტზე დაახლოებით 10 მგზავრია. Პრემიერი, მისი ოჯახის რამდენიმე წევრი და პირადი მცველები. Ირაკლი ღარიბაშვილი ამ დღეს საზაფხულო არდადეგებზე შეერთებულ შტატებში გაფრინდა. Bingasca სამთავრობო თვითმფრინავის პირადი მიზნებისთვის გამოყენების ბრძანება. Ამის გარკვევას პრემიერის ადმინისტრაციის შეფთან ვიწყებთ. Ჩვენს ხელში დოკუმენტები ბორტის ნომერია, რომლითაც პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი მიუნხენში გაფრინდა. ძალიან დამატებით. Არასოდეს იქცევი და ულამაზეს იქცევი ხარა. არ ვიქცევი ულამაზეს. არასოდეს იქცევი. მარტივად მიპასუხეთ. არ პასუხობ საერთოდ კითხვებზე. სახელმწიფო არ პასუხობ კითხვებზე. და რატომ? არ პასუხობ კითხვებზე. Ეს ირაკლი ღარიბაშვილის ადმინისტრაციის უფროსი რევაზ ჯაველიძეა. Ის ამზადებს პრემიერის ყველა ვიზიტს უცხოეთში. Წესით სამთავრობო თვითმფრინავით თბილისი-მიუნხენის რეისის შესრულების დაკვეთაც რევაზ ჯაველიძეს უნდა მიეცა, თუმცა როგორც კი გაიგო, რომ ეს დამალული ამბავი თავისი მტკიცებულებებით შაბათის გუნდის ხელში იყო, მთავრობის ადმინისტრაციის პირველი პირი უბრალოდ გაიქცა. Რა იყო დასაბუთება, როდესაც მიმართეთ სამთავრობო თვითმფრინავის მოთხოვნით? მარტივ კითხვას. Შაბათის ეთერის გუნდმა მოიპოვა სამთავრობო თვითმფრინავის ფრენის სრული მარშრუტი, რომელიც ადასტურებს, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ოჯახის რამდენიმე წევრთან ერთად დასასვენებლად საქართველოს მთავრობის კუთვნილი თვითმფრინავით წავიდა. ორმხრივი ავიარეისი საშუალოდ 100,000 ჯდება. Ვინ გადაიხადა ეს ფული? Თავრობის ადმინისტრაციის უფროსი ამ კითხვაზე არ უპასუხობს. Სახელმწიფო ბიუჯეტმა დააფინანსა ღარიბაშვილის ვიზიტი. Ხარჯები თქვენ ანაზღაურეთ, რომ პრემიერი ოჯახთან ერთად წასულიყო? ბიუჯეტიდან დაფარეთ? თვითმფრინავის CRJ-200, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილმა შვებულების დროს პირადი მიზნებისთვის გამოიყენა, საქართველოს მთავრობას ეკუთვნის. თვითმფრინავს კი ექსპლუატაციას ავიაკომპანია Georgian Airways უწევს. Пилотებიც და ბორტგამცილებლებიც თამაზ გაიაშვილის თანამშრომლები არიან. ჩვენ ავიაკომპანიის მფლობელს ვკითხეთ, ვინ დაავალა სამთავრობო ბორტით ღარიბაშვილი პირად საქმეზე წაიყვანა? მიუნხენში პრემიერი ოჯახთან დაფრინდა. შესაძლოა ოფიციალური ვიზიტი. მაინტერესებს, რომელმა უწყებამ მოგმართათ, რომ სჭირდებოდა თქვენი მომსახურება? იმათ მომათ არ დიჯება, თქვენ მათია. Და თქვენ ხომ მემსახურებით? მე არ მემსახურებ. თქვენი აირზენა ხო, დიახ. Georgian Airways-ს. კი ბატონო, თქვენ შესაბამისი ტექნიკური მომსახურება უნდა უზრუნველყოთ. დაცვა უნდა გაყვეს პრემიერს და ასე შემდეგ. ხო? უსაფრთხოებისთვის მაინტერესებს. ამდენ ლაპარაკი რა შეიძლება? პრემიერ, შეგიკვეთეთ თვითმფრინავი თუ არ შეგიკვეთეთ? პრემიერი არ მიგეთოს თვითმფრინავი, მე გვქონდა სათავრობო დაცვა. სათავრობო დაცვა. ჩუბინიძის უწყება, ერთ წამით. აი, აი, აი. ჩუბინიძის უწყებამ შეგიკვეთეთ თუ ჯაველიძის ადმინისტრაცია? მე ყოველთვის ჩუბინიძის უწყებამ შეგიკვეთეთ. ჩუბინიძის უწყებამ შეგიკვეთეთ. გაიაშვილის მტკიცებით პრემიერის მიუღელში ჩაყვანა და უკან ჩამოყვანა მას სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა დაავალა. გვიმტკიცებს, რომ მან ფრენის შესრულებაზე მოთხოვნა ანზორ ჩუბინიძისგან მიიღო და მისი მოვალეობა არ იყო იმის შემოწმება, პრემიერი არ დადეგებზე მიფრინავდა თუ საქმიანი ვიზიტით. ნახეთ, ეს არ ყოფილა პრემიერ-მინისტრია, თქვენი სხვა რა გონიათ რა ქვია? რომელიმე ქარხნის მუშა. ეს არის ოფიციალური ვიზიტი, ეს იყო 18 აგვისტო. ოფიციალური ვიზიტი არ გამოიყენება მარტო თვითონა, ყველგან გამოიყენება საჯარო ჩათვლის თავრობა. პრემიერის სამთავრობო თვითმფრინავით არამხოლოდ არდადეგებზე წავიდა, არამედ თვითმფრინავი მიუნხენის აეროპორტში პრემიერს ერთი კვირა ელოდა, ვიდრე ის ამერიკას მოივლიდა, რომ უკან წამოეყვანა. აი ფაქტები. ბორტი ნომერი 1. სამთავრობო თვითმფრინავი თბილისის აეროპორტიდან 19 აგვისტოს 2 საათზე აფრინდა და უკან 28 აგვისტოს თბილისში შუადღე 12 საათსა და 59 წუთზე დაეშვა. ვიდრე პრემიერი ამერიკულ არდადეგებზე იყო, სამთავრობო თვითმფრინავი მთელი ერთი კვირის განმავლობაში მიუნხენის აეროპორტში იდგა. Sadiqo am dros ekipajim.
კრინაბები და ბორტგამცელებლები. Ვინ გადაიხადა მათი იქ ცხოვრების ხარჯი? Vin paravs kharjebs kharjebs ar para pilotist davabrone tukan davabrone chveni reis rogor chveni reis tukan davabrone tse da mere ise ukan tsavidne rom premier chamaeqonat chveni reis gaushi tukan რას ხედავ ამაში? არა, არა, დავიბენი. ნახეთ, პრემიერი წაიყვანეს პილოტებმა მიუნხენში. და მე უკვე დავაბრუნეთ. პილოტები წამოვიდნენ თვითმფრინავი დატოვეს. და დატოვეს მე ტექნოსახურებაზე. დიახ. და მე დავამოვიდნენ უკვე. მე წავიდნენ ისევ მიუნხენში. კი ბატონო. და წამოიყვანეს თვითმფრინავი და პრემიერის ოჯახი. გაფრინდნენ, ჩვენ ის გაფრინდნენ და წამოიყვანეს პრემიერი. მე რას ხედავ თამაში რა. ჩვენ თამას გაიაშულს ვკითხეთ. Randomi gadaukhada sakhamtsipo datsvis spetsialurma samsakhurma Tbilisi Miunheni Tbilisis aviareisis shesrulebistvis. Ajdeba es momsakhureba ra ujdeba mtavrobas. Es gointeresebs. Ar vitsi mtavroba ikhtis pulsi. Khoda randomis ikhtis mtamas magas gekitkhebi. Khoda mat shegitkhe. Tvinavis shen akhvas moulas patronobas shirdeba dargveuli kharji. Ki batona frenas. Frenas operativuli kharji obrodu khojebs ikhtis spetsdatsva. Ki batona. Ais operativuli kharji randomia da momsakhurebis ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს რომ ოფიციალური ვიზიტი შეგიყვანოთ. რაღაც ისულ ხარო გიქფა. ხო, ხომ იხდით რატომ გეკითხებით? ოფიციალური ვიზიტი რომ ყოფილიყო, ეს სხვა ხარჯია, მაგრამ როდესაც პირადად მიფრინავ სამთავრობო თვითმფრინავით, ეს სხვა ხარჯია. პრემიერ მინისტრია, საყვარლოდ მე კიდევ გეტყვით. მე არ მინახია თავრობა, რომელიც მეც გეტყვი. სააკაშვილი ცხვირის ოპერაციაზე წავიყვანე იმაში ბერლინში. რატომ ზი სააკაშვილი ციხეში ერთ-ერთი ბრალი არის გასავლ? მომისმინე. ეგ რააც კონსტუნდო, არ ვიცი. მე გეუბნები სააკაშვილი ცხვირის ოპერაციაზე წავიყვანე ბერლინში. პრემიერისთვის წაიყვანეთ მიუხენში. ხო, ხოდა არიყო ის ბერლინში საქმე? ის მაგის რატო არ მოხვედ ბაშალო შემეკითხე. რატო? არა, რატო არ მოხვედ და შემეკითხე. ბატონო თამას. ეხლა წავდიხარ ბა. ე მაგ საქმე საჭი არის. აბსოლუტური ბიუჯეტის ფულის გამოყენებისთვის მაგ საქმე. ეხლა მაინტერესებს პრემიერი მიუნხენში რისთვის წაიყვანეთ? ხო, მე არ ვიცი. ცხვირის ოპერაცია იცით და პრემიერმა არ გითხრათ რატომ მივდივარო? სააკაშვილის ცხვირის ოპერაცია ხომ გახსოვთ რატომ წაიყვანეთ ბერლინში? ღარიბაშვილი რატომ წაიყვანეთ მიუნხენში? ვიცით. რატო გაგეთდა მას შეიძლება ეს ოპერაცია და იყო ქაზე პრეზიდენტი და ქონდა მაგის უფლება. კი ბატონო. ეხლა ხო პრემიერსაც აქვს მაგის უფლება გაფრინდეს პირად საქმეზე. კი ბატონო. პირად საქმეზე წაიყვანეთ პრემიერი. და პირად საქმეზე წავიდა თუ სამსახური მე არ ვიცი. მე არ სააკაშვილი მეც გეუბნებათ ვიდრე ღარიბაშვილი გეუბნებათ, ესე გამოდის? ღარიბაშვილი შეესია აქა ან სააკაშვილი და პარალელს არ აღვლით. რატო მიმყავსო გააავლეთ თქვენ პარალელი? ღარიბაშვილი პირად საქმეზე წაიყვანეთ თუ არ წაიყვანეთ? მე არ ვიცი პირად საქმე იყო თუ სამსახურებრივი. მე გეუბნები რომ მე ჩემთან მე არ ვაბარებენ თუ რასაკეთებენ თავრობა. კარგი, ბატონო თამაზ, რამდენი გადმოირიცხა თქვენთან? რა შეიძლება რამდენი ლაბარაკი წავიყვანე, მითხარი, გითხარი, არა, შეიძლება დავთავრდა. უტყუარი მტკიცებულებების და ამაღიარებითი ინტერვიუს მოპოვების შემდეგ ჩვენ უკვე კითხვები მთავრობის ადმინისტრაციის უფროს დავუსვით. თქვენ უკვე ნახეთ, როგორ გაიქცა ამ კითხვებს ირაკლი ღარიბაშვილის მარჯვენა ხელი რევაზ ჯაველიძე. მარტივ კითხვას გიცხოთ. ბატონო როზა, ამი დაგეთქვა, არასდროს იქცევდი. დასაბრუნდი. ბატონო როზა, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ხარ. ამის შემდეგ უკვე განცხადება პრემიერის პრესსამსახურის უფროსმა გამოაქვეყნა. ნინო გიორგობიანმა ოფიციალურ კომენტარში დაადასტურა, რომ ღარიბაშვილი კერძო ვიზიტით იმყოფებოდა ამერიკაში და გამგზავრების მიზანი არ ყოფილა მივლინება ან ოფიციალური შეხვედრა. გიორგობიანი განცხადებაში წერს, რომ პრემიერმა კომერციული რეისით ისარგებლა. ანუ თვითმფრინავი თავად იქირავა და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხარჯი არ გაწეულა. გამოდის, რომ ეს ტყუილია, რადგან თამაზ გაიაშვილი ინტერვიუში გვეუბნება, რომ ფრენა სამთავრობო თვითმფრინავით შესრულდა და ფრენის შესრულების ბრძანება სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურისგან მიიღო. თავრობამ ამ თემაზე ორი განცხადება გამოაქვეყნა. ორივეში ამტკიცებენ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხარჯი არ გაწეულა და ეს იყო კომერციული ფრენა. რატომ გვიმალავენ სიმართლეს? ღარიბაშვილის გუნდი ვერ წარმოიდგენდა, რომ პრემიერის საიდუმლო ფრენების ამბავი ჩვენამდე მოვიდოდა. მას შემდეგ კი რაც გაიგეს, რომ ჟურნალისტური გამოძიება მზადდებოდა, ვერსიებში ჩაიკარგნენ. სამთავრობო თვითმფრინავი კომერციულ ფრენებს არ ასრულებს. ანუ ნებისმიერ მსურველს ამ თვითმფრინავის დაქირავება და სარგებლობა არ შეუძლია. მოდით ვნახოთ ფაქტები.
bine rodista s-a diprina sam tau robotuit prinavit. CRG 840 ati. 19 augustos miunheshi gaprinda. Vicit rom am reisit premierii sa zapkulu arda de gebze cavida ojahis cevrebtan ertad. Manamde 16-17 augustos shesrulda reisit Tbilisi Tel Avivi Tbilisi. Es premierii oficialuri viziti iho. Uproadre 23 iulis premierii am tuit prinavit Horvatiashi imqopeboda. Eseți oficialuri vizitia. 13 iulis, samtaurobo tuit prinavit Gharibashvili Batumshi gadaprinda. Zapkhulis ganmavlobashi Tbilisidan Shavizghvis sanapiroze premierma orjer imgzavra. Manamde iqo viziti Brusselshi, Berlinshi, Ankarashi. Samtaurobo tuit prinavis prenebis istoriashi aridzebneba mtaurobis tsevrebis garda am tuit prinavit gareshe pirebis sargeblobis artserti fakti. Aviakompania airzenashi romelis tuit prinavs eksploatatsias utsavs gveubnebian rom tuit prinavi mtaurobisa da daprinavs mtauroba. Pachitos mobrevet, kveni azrit? Da, era secretul. Mă interesează, nahet, este aris samiulino boharge, este aris piradi harge. Piradi harge, știți, mă interesează, bugetul. E gira direcția, era piradi harge. Ritka prinda premier ministri Münchenidan ukve Amerikis Shertevul Shtatebshi. Shabatis eteris informatsiit, Gharibashvilistvis regularuli aviareisis pirveli klassis biletebi sheidzines. Taurobis administratsiis uprosma ar gvipasukha, ra dajda premieris amerikuli voyaji. Gharibashvili yapiani biletebit arasdros daprinavs. Magalitan, ofitsialuri informatsiit, romelits sajaro tsqaroebshi izebneba, ert-erti vizitis dros America și mholod, Irakli Gharibashvili s-a urmărit avia bileti, სახელმწიფოს 23000 lari dauda. Tsqaro shabatis etersu qoba rom Gharibashvilis pirveli klassis biletebi hkonda naqidi, romlitats prena qvelaze zviri ghirs. Pirad imtsvelebi tsakhda baton. Martina, Rada să pot. Rada să pot. Rada să pot. Rada să pot. Acum de cum i-aș fi făcut, rada Saiden Ox premier Samdeni Pulim. Tu ești corupție uligari, gebit mire bulișemu sau aliararis. Saiden este saxrebi. Hilpasit premier Yamas, Bergake, teda, airato. Irakli Gharibashvilis deklaracit, misi Hilpasi premier ministri stanam de bubaze, samietas huta silaria. Bidzina Ivanishvilis banki dan gamut anelis eschebis da saparat, premierit elcaci da hlobit, samut da atietas larsichtis. Od te trametieta silari uđdeba švilebis. Erzo scolepsi saula anu. Premier Simazem Medi Harjiox, vidreșemo saulali. Sabutepsi romes hvela perigate, tron Gharibashvili cersrom puls, asur muzdatia taslars, pensioneri mama ciuknis. Sa interesua, mholo de irti sa zapholo arta de gebistuis da harjuli, atopitata silari, sa idana muidana premierma. Administrației informației Irakli Gharibashvilma samtaurobo tuit prinavit Amerikashi sasavleblat Pennsylvania's Universitetshi shvili chaiqvana romelsats Amerikul Universitetshi akhali sasavlo tseli eqeboda tumtsa es fotoebi romelits saagentos News-ma 25 augustos gavrtsela Irakli Gharibashvilis New York-shi Manhattan-ze seirnobas asakhavs anu gamodis rom premier-ministrma puli aramkholot soplios megapolis-shi tskhovrebashi dakharja aram
მეთ ხარჯი ჰქონდა ნიუ-იორკიდან პენსილვანიაში ფრენის და უკან დაბრუნების. წესით ეს კითხვები ჟურნალისტებთან ერთად ანტიკორუფციულმა ბიურომაც უნდა დასვას, რომელიც ქვეყანაში მთავრობის მაღალჩინოსნების შემოსავლების შესასწავლად შეიქმნა. თუმცა უწყებას რომლის შეფიც ირაკლი ღარიბაშვილმა დანიშნა, როგორც ჩანს, ეს თემა არა ინტერესებს. ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში ჩვენ გიჩვენებთ პრემიერ-მინისტრის მიერ ადმინისტრაციული რესურსის პირადი მიზნების გამოყენების კიდევ რამდენიმე ფაქტს. რაც ადასტურებს, რომ მთავრობის მეთაურის საჯარო მოხელეებს და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლებს ავალებს მისი პრივატული წვეულების მომსახურე პერსონალის ფუნქცია შეითავსონ. Ასაცამად პასუხი მართალია რთულია, იმიტომ რომ პრემიერის შემოსავალი და ბალია ხელფასი. ანუ აძრო ჟურნალისტი. მადლობა. ეს შუა საუკუნეების სტილში აშენებული სასახლე თბილისთან ახლოს მდებარეობს. ახლა აქ დიდი სამზადისია. პრემიერ-მინისტრის მეუღლის და ქვეყნის პირველი ლედის დაბადების დღის გამო სასტუმრო კომპლექსი შატო დე ბერეს შვიდივე დარბაზი დახურეს. გამარჯობა. რესტორანში შემოვიდა. რატო? ერძოღონიზი. ბატონო? ერძოღონიზი. ანუ არ შეიძლება როცა ვახშმურჩავდეთ? ოფიციალური ინფორმაციით სასტუმრო 500-ზე მეტ სტუმარს იტევს. სხვადასხვა რესტორანი კი სხვადასხვა სივრცეშია განთავსებული, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილის მეუღლის დაბადების დღის გამო მთელი კომპლექსი დახურეს. თანამშრომლებმა, რომლებსაც რიგით მოქალაქეებად გავეცანით, გვითხრეს, რომ მთელი სივრცე დახურულ ზონად ერთი წვეულების გამო გამოცხადდა. ამ ხელა კომპლექსის დახურვა კი კოლოსალურ ხარჯებთანაა დაკავშირებული. Ლიანი რესტორანია დაკეტილი. და თქვენ მიბრძანდებით? ანუ მენეჯერს რო გითხოთ არ შეიძლება? ანუ ანაკეთ ხარეს რო შევჭამოთ. ყველა სივრცე ხო არ იქნება დაკავებული? ყველა გაქვთ დაკავებული? ვისი დახურული წვეულება იყო, რამდენიმე წუთში გახდა ცნობილი. შაბათის ეთერის კამერამ, რომელიც სასტუმროდან მოშორებით ჰქონდა დამონტაჟებული, ტერიტორიაზე პირველი ლედის, ნინო თამაზაშვილის შესვლა დააფიქსირა. ამის შემდეგ შატო დე ვერეს პარკინგი ძვირად ღირებული ავტომობილების შოურუმს დაემსგავსა. ახლა შაბათის ეთერის აეროგადაღების კამერა პრემიერის მეუღლის პრივატულ წვეულებას აფიქსირებს. ღონისძიება რამდენიმე ნაწილად იყო დაყოფილი. სტუმრები თავდაპირველად კოშკებიან ეზოში მიიღეს. მთავარი წვეულებისთვის კი ცენტრალური დარბაზი იყო გამზადებული. აეროგადაღების კამერაში ჩანს პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციის რამდენიმე თანამშრომელი, რომლებიც დაბადების დღის ღონისძიების ორგანიზებაში მონაწილეობდნენ. ჩვენი კამერის ობიექტივში სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლებიც მოხვდნენ. ისინი პირველი ლედის დაბადების დღეზე სტუმრების გამცილებლის ფუნქციას ითავსებდნენ. იარაღიანი დაცვა სასტუმროს პარკინგთან სათითაოდ ხდებოდა ნუნუ თამაზაშვილის სტუმრებს და რესტორნამდე აცილებდა. გვერდი გავიდი სასტუმარია. ანუ ყველა სტუმარს ემსახურება სპეციალური სამსახური? სამსახური არა და აბა ვისი სამსახური ხართ? კითხვას გისვამ. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური პრემიერის სტუმრების სამსახურში დგა ხართ? ანუ ყველა უნდა გააცილოთ კარამდე? საჯარო მოხელე ხართ თქვენ ბატონო? სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლების მოვალეობა მაღალი თანამდებობის პირების უსაფრთხოების დაცვაა და არასტუმრების მიღება გაცილება. ამ კადრებით კარგად ჩანს, როგორ იყენებს პირადი მიზნებისთვის პრემიერი სახელმწიფო მოხელეებს.
იარაღით ხართ, შკოდით ხართ, დაბურულ შუშებიანი, ვისალოდებით? უსაფრთხოების სამსახურის მოვალეობა მხოლოდ პირველი ლედის დაბადების დღეზე სტუმრების მიღება გაცილება არ ყოფილა. ისინი უზრუნველყოფდნენ პარკინგზე გაჩერებული მანქანების შიდა სივრცეში შეყვანას, რომ სტუმრებს გზა რესტორნიდან ავტოსადგომამდე ფეხით არ გაევლოთ. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური 6 სექტემბერს პრემიერის ოჯახის პირად წოულებაზე დღის 4 საათიდან იყო მობილიზებული. მინიმუმ ღამის 2 საათამდე წოულების დასრულებას პირადი მცველების ნაწილი მანქანაში უწდიდა. შაბათის ეთერის კამერის ობიექტივში საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის პროტოკოლის სამსახურის უფროსის მოადგილეც მოხდა. თენგიზ კვაშილავას მოვალეობა წესით ოფიციალური ღონისძიებების ორგანიზება. საქართველოში ჩამოსული მაღალი რანგის სტუმრების მასპინძლობა, თუმცა ამ შემთხვევაში ის პრემიერ-მინისტრის მეუღლის, ნუნუ თამაზაშვილის დაბადების დღეზე საორგანიზაციო საკითხების მოგვარებით იყო დაკავებული. როდესაც ნახა, რომ ეს ყველაფერი ჩვენმა კამერამ გადაიღო, მისი დამტრევა სცადა. პრემიერი დღევანდელ ღონისძიებაზე პირადად მასპინძლობდათ? ხელი კამერა. და ხელი კამერას მეორედ აღარ დაარტყა. ასეთი ტიპის წოულება ათობით ათასი ლარიჯდება. ამას ემატება მომღერლების მთელი ჯგუფი, რომელიც დაიქირავეს. იმ დღეს პირველი ლედისთვის და მისი სტუმრებისთვის ქართული ესტრადის ვარსკვლავები მღეროდნენ. ოფიციალური დოკუმენტებით ნუნუ თამაზაშვილი დროებით უმუშევარია და შემოსავალი არ გააჩნია. არანაირ ბიზნესს არ ფლობენ მისი მშობლები. თამაზ თამაზაშვილის და მაია პაპიაშვილის სახელზე არანაირი ბიზნესი არ არის რეგისტრირებული. დოკუმენტების თანახმად, პრემიერი მთელს ხელფას ქართულ ბანკიდან გამოტანილ სასხებში და შვილების განათლებაში იხდის. ჩნდება კითხვა: ვინ დააფინანსა პრემიერის მეუღლის სადღესასწაულო წოულება თანამედროვე ციხესიმაგრეში? პირადად პრემიერი გმას პინძლობთ. კომერციტ ვინ დააფინანსა ქალბატონი ნონოს დაბადების დღე და დახურული ღონისძიება? უკაცრავად არ გესმით? მას შემდეგ, რაც ღონისძიების მასპინძლებისთვის ცნობილი გახდა, რომ შაბათის ეთერი კითხვებს ადმინისტრაციული რესურსის პირადი მიზნებისთვის გამოყენებაზე სვამდა, სტუმრები გააფრთხილეს, რომ კამერების წინ არ უნდა ეთქვათ, ვის წოულებაზე იმყოფებოდნენ. ქალბატონი ნონო თამაზაშვილის დაბადების დღეზე მებრძანდებით? არა. აქ დახურული ღონისძიება, სხვაგან მაშინ არ შეგიშვებენ. ხომ არ იცით? ვინ დააფინანსა ეს ღონისძიება? ხომ არ იცით პრემიერს თვითონ თვითონ? მე დავაფინანსე. თქვენ, კარგი. პრემიერის მეუღლის დაბადების დღეზე მებრძანდებით? ორანში მოვედით. დაკეტილია მხოლოდ პრემიერის და მეუღლის ნუნუ თამაზაშვილის დაბადების დღეა. ამ ღონისძიებაზე პრემიერი თქვენი საქმე არ არის. თქვენ ტელევიზიას არ ვცნობ. კითხვაზე გვიპასუხეთ, უცნობთ არ არის. პრემიერმა პირადად გიმასპინძლათ? ხომ არ იცით? საქმე არ არის. ხომ არ იცით ვინ ანაზღაურა ეს? თქვენი საქმე არ არის საქმე. იმიტომ რომ პრემიერის ანაზღაურება ესეთი დიდი არ არის, რომ გაწდეს. ვინ დააფინანსა იცით? გულახდილი ერთადერთი ეს ქალბატონი აღმოჩნდა, რომელმაც გვითხრა, რომ ნებისმიერი მოქალაქე 7 დარბაზიანი კომპლექსის დახურვას და პრივატული ღონისძიების ორგანიზებას შეძლებს, თუკი სათანადო წრე ეყოლება. დაბადებით გაქონიათ? რესტორანი ვერ დამიხურავს ქალბატონ ნამდვილად. არა, არ დაუხურავს ზოგორ კაცს. ვიცი, მე ადამიანები შიგნით არ შეუშვეს, იმიტომ რომ დახურულია. დაახლოებით 3 თუ 4 მანქანა გაბრუნდა, ისევე როგორც მე რომ არიცოდნენ, ისე გამაბრუნეს. ამ რესტორნის დახურვის შესაძლებლობა მე არ მაქვს. თქვენ არის ერთი წუთი. კითხვა დაგისვით. ამ რესტორნის რატო? თქვენ ხომ დამქონია? გიპასუხეთ, მე ამ რესტორნის დახურვის შესაძლებლობა არ მაქვს. ნუ ახლობლები არ ყოლიათ, მაშინ სათანადო. ახლობლი პრემიერი პირადად მასპინძლობს და დღეს სტუმრებს. ჩემი მეგობრის დაბადების დღეა და რა ვიცი ხა რა განსაკუთრებული შემთხვევაა. იცით რა მაინტერესებს? ხომ არ იცით ღონისძიების ხარჯები ვინ დაფარა? იმიტომ რომ პრემიერის შემოსავალი არც ისე მაღალია და დახურული იყო საკმაოდ ძვირადღირებული რესტორანი. არ იცით ქალბატონი თქვენ? აკითხებს ვავ საერთოდ. ჩვეულებრივ მარტივ კითხვას. ანუ არა
ნუნუ თამაზაშვილი რომ რიგითი მოქალაქე იყოს, კითხვები მისი პრივატული წვეულების დაფინანსების წყაროების შესახებ არ გაჩნდებოდა. თამაზაშვილის ამ წვეულების ხარჯი თუ მესამე პირმა დაფარა, ეს კანონის დარღვევა არადგან. პრემიერის ცოლს არ შეუძლია ერთი წლის განმავლობაში 1000 ლარზე მეტი ღირებულების საჩუქრის მიღება. და თუ საჩუქრის ოდენობა 1000 ლარს აღემატება, მაშინ პრემიერის მეუღლე ბალდებულია კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონის მეხუთე მუხლის თანახმად. ეს საჩუქარი სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს სამი დღის ბადაში გადასცეს ოკუნდ. Manande antikorupciul biuros unda atsnobos vin gadasca sačukari da ra vitarebashi darqia kanoni. Tu Nunu Tamazashvili am kanons darqovs is antikorupciuli biuros uprosma Rajden Kuprashvilma unda daajarimos. Kuprashvili ki am tanamdebobaze Irakli Gharibashvilis danishnulia.